გამარჯობა. მე ჯო ვარ. ავარიის ტესტმანეგენი. მე ავარიების სატესტო ლაბორატორიაში მუშაობ ჩემს ოჯახთან ერთად. აი ჩემი მეუღლე ჯინა, შვილები, ჯილი და პატარა ჯული. ჩვენ მუშაობთ იმისათვის, რომ თქვენი ავტომობილით მგზავრობის უსაფრთხოება გარანტირებული იყოს. ყოველდღიურად ჩვენი ავტომობილით დაბრკოლებებს ვეჯახებით წინიდან და გვერდიდან. მე ასობით ავარიაში მოხვედრილი. ავტომობილები, რომლებსაც ლაბორატორიაში ვწდით, წლებთან ერთად სულ უფრო უსაფრთხო ხდება, მაგრამ მე მაინც არ ვძნობ თავს უსაფრთხოდ ღვედის გარეშე. ადამიანები სხვადასხვაგვარ გამართლებას უძებნიან იმას, თუ რატომ არიკეთებენ უსაფრთხოების ღვედებს. ზოგიერთი ამბობს, მე არ მჭირდება ღვედი, რადგან საკმარისად ძლიერი ვარ, რომ თავი დავიცვა. ან მე არ მჭირდება ღვედი, რადგან შორს არ მივდივარ. ან სულაც მე არ მჭირდება ღვედი, რადგან საჰაერო ბალიში გადამარჩენს. ნუ ცდილობთ გამართლების მოძებნას. ამიტომაც შეიკარი ღვედი შენი სიცოცხლისათვის.